ზუგდიდში ბარამიას ქუჩაზე მშენებარე ორ კორპუსსა და ფაიფურის ტერიტორიაზე ადმინისტრაციულ შენობაში იძულებით გადაადგილებული პირებისთვის ბინების გაცემის მიზნით აპლიკაციების შევსების პროცესი დაიწყო. აჭარისა და სამეგრელოს ზემოსვანეთის დეულთა სამმართველოს უფროსის ინფორმაციით ბარამიას ქუჩაზე 212 სართულიანი კორპუსი აშენდება 144 ბინით, ხოლო ფაიფურის ტერიტორიაზე დემურიას ქუჩა ნომერ 1-ში მდებარე ადმინისტრაციულ შენობაში 47 ოჯახი შესახლდება. მანუ ჩარჩილაჩევას ინფორმაცია აპლიკაციების შევსება ორი თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი, თუმცა საჭიროების შემთხვევაში შესაძლოა ვადა გახანძლივდეს. 2016 წლის ნოემბრის თვეში საცხოვრებელი ფართები დაკმაყოფილებული იქნება დემულები, როგორც ბარამიას ქუჩაზე მშენებარე ბინებში, ასევე დემურიას ქუჩაზე ყოფილი ადმინისტრაციის შენობაში რეაბილიტირებული ბინები. აპლიკაციის შევსება გრძელდება ორი თვის განმავლობაში, მაგრამ თუ დიდი ალბათობით მოხდა და დიდი სურვილი გაჩნდა დემულებს, რომ ამ ორი თვის განმავლობაში ვერ მოახერხეს და ვერ გაიარეს აპლიკაცია, ამ შემთხვევაში აპლიკაციის შევსება გაგრძელდება კიდევ რამოდენიმე ხნით. ზუგდიდში გასული წლის გაზაფხულზე ტოლთა და განსახლების სამინისტრომ იძულებით გადაადგილებულ 320 ოჯახს თაბოკაშვილის ქუჩაზე ბინები გადასცა.